გამარჯობათ, მე ვარ HTimeIn-ის ადმინისტრატორი და მე ამ ვიდეოში გასწავლეთ, თუ როგორ უნდა გავაერთიანოთ კატეგორიები და მენიუ უცოს სროლას. შევიდეთ ჩვენ საიტის კონტროლ პანელში, შემდეგ site news, კატეგორიის მენეჯმენტ და მე დავამატებ ახალ კატეგორიას. ვთქვათ თამაშები. შემდეგ გადავიდეთ ჩვენ საიტზე, შევიდეთ კონსტრუქტორის ჩართვაში, მე ბლოკის დამატება. და აქ ჩავწეროთ ისეთი რაღაც. კატეგორიეს. შემდეგ შევინახოთ. და როგორც ხედავთ დამატა, ჩემი დამატებული, შევიძეთ. ეს ლინკი დავაკოპიროთ, გადავიდეთ თავარ კოდზე და site menu builder. აქ დავაწერთ add menu item. აქ დავწერთ ჩვენი დაკოპირებული ლინკი და სახელად თამაშები. და მივცეთ save. შემდეგ ეს დამატებული ბლოკი მოვშალოთ და ცვლილება შენახოთ. აი, საიტის მენიუ და ჩემი დამატებული როგორც ხედავთ დაემატა. ანუ ჩვენი ვიდეო გაგოთვი დასრულებულია, თუ რაიმე კითხვა გაგსვათ, მომწერეთ HTimeIn-ზე.